აზიური ფაროსანას საწინააღმდეგო ღონისძიებებთან დაკავშირებით ჯანმრთელობის დაცვისა და გარემოს დაცვის სპეციალისტებისგან დაკომპლექტებული ჯგუფი მონიტორინგს ახორციელებს. ჯგუფის წევრები სწავლობენ მავნებლის საწინააღმდეგო წამლობის შედეგებს და მის გავლენას გარემოსა და ადამიანის ჯანმრთელობაზე. ზუგდიდში საზოგადოებრივი და პირველადი ჯანდაცვის ცენტრების წარმომადგენლებთან შეხვედრაზე განსაკუთრებული ყურადღება დაეთმო უსაფრთხოების წესების დაცვის აუცილებლობასა და ინტოქსიკაციის შემთხვევაში პირველადი დახმარების მნიშვნელობას. აქვე აღინიშნა, რომ მავნებელთან ბრძოლის საკოორდინაციო შტაბში შექმნილია გზავნილების სისტემა, რომლის მეშვეობითაც დაგეგმილი წამლობის შესახებ ინფორმაცია დროულად მიეწოდება ადგილობრივ თვითმართველ ერთეულებს. წამლობის დაწყებამდე მოსახლეობის ინფორმირება ხდება სურსათის ეროვნული სააგენტოს სპეციალიზებული ტექნიკის ხმისგამაძლიერებლებით. ჩვენი მონიტორინგის ჯგუფის ერთ-ერთ მნიშვნელოვან მუშაობის მიზანს წარმოადგენს მოსახლეობის ჯანმრთელობის მდგომარეობის შეფასება და დასაქმებულ პირთა ჯანმრთელობის მდგომარეობის შეფასება. გარდა ამისა, ჩვენ ვაგორდებით და ვსწავლობთ პირადი ჰიგიენის დაცვას, უსაფრთხოების წესების დაცვას. ამ მხრივ საუკეთესო მაჩვენებლები გვაქვს. ძალიან მკაცრად არის დაცული შესხურების და გაფრქვევის ის წესები, რომელიც ექვემდებარება მონიტორინგს.